ესე იგი, შესანიშნავი სიმღერა იყო. სიმღერა ხო არ უნდა დამაწერინო? არა, გადასარევი სიმღერა იყო, მაგრამ ცოტა დამღლელი ჩვენთვის. ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, ფატი, მადლობა ამ სიმღერისთვის, პრემიერისთვის, მაგრამ რატო არ გაგიშვით ეხლა? მადლობა თქვენ. მინდა გითხრათ, რომ სტუდიაში გვინდა მოვიწვიოთ ის ადამიანი, რომელსაც შესაძლოა ემღერა ეს სიმღერა. რომ გაიგო, რომ ჩვენთან იყავი სტუმრად სპეციალური რეისით, კარგად არ გაჩერებული თვითმფრინავიდან გადმოხტა და მოგვისწრო შალვა მორელი, მივესალმოთ. პასუხი თავად. ნებეთ სიპატირი. შეგენაცვალე, შალვა, მოდი შენ ჩემ გვერდით, მოდი, მოდი. აი, ეს რა ჩემო პაატა? ეს რა მოვისმინე, ისე პაატა, მძიმე საგნები მოვარიდოთ. არა. ძალიან კარგი გოგოა და ვერ გავიმეტებ მძიმე საგნები. შენ გაიგე რაში ყოფილა საქმე? საქმე იმაში ყოფილა, აღარ გავანებოთ თავი, რაშია ეხლა საქმე? არაფერი არ მეკუთვნის. ვერ გავიგე, ეს სიმღერა ჩემთვის ისრაელიდან მოფრინავს და აგენაცვალე. ისრაელიდან მოფრინავს და ისევ ჩემგან გეკუთვნის, შენგან. ისრაელიდან მოდიხარო და მე ვთხოვ კიდე ზოგადად. შალვა, როგორ ახარ ჩვენო მეგობარო, კარგო კაცი, რა ხდება შენსკენ? მადლობა ღმერთს, ველოდებით მშვიდობას. ყველგან მთელ მსოფლიოში, ასე რომ ვართ ამ მშვიდობის მონოდინში. ვმუშაობთ, მღერით, ცეკვა ეხლა ცოტა ისე არ გამომდის, მაგრამ ისეთი ლამაზი სიმღერა იყო, იქით კულისებში ვცეკვავდი, სხვათა შორის ეს დავბერდი და შემინახე თუ როგორ? გავბედე და შეგიყვანე. აა, გავბერდი და გავბერდი და შემინახე. დავბერდი და გუნდი გადავდოთ, თუ არ გაუღი. არის ეგეთი ბაიათი რა, დავბერდი და შემინახე, მამა ეუბნება შვილსა და იმიტომაც ვსვამ, ბოდიში შენი ჭირი, მაგრამ იქ ვცეკვავდი. ძალიან კი ბატონო, არა და რა მეგონა ბიჭო, რა მეგონა, ისე თუ ატყდებოდა ერთი ამბავი და ეს სკანდალი უფრო გვაწყობს ახლა ჩვენ, კაი კაი რე. ძალიან ლოიალური ვარ და სხვათა შორის ძალიან ვაფასებ ფატის შემოქმედებას, რომ სკანდალს თავი გავანებოთ, იმის იმედი მაქვს მაინც, რომ თქვენც ხო შეგპირდათ და ეხა ეგეთ სიტყვას მეც ავიღებ დღეს ფატიდან ეს ასე მშვიდად ხო, ესე ასე მშვიდად. სისხლიანებული აქვს თვალები. ხო, იმიტომ მიტო არ იხსნის, მიტო არ იხსნის სათვალებს აგ. აუცილებლად დაკვირდეთ, აგერ ბიჭებთან შეგიძლია სიტყვა მომცე, რომ კი ბატონო, აგერ ბიჭებს ვუთხარი სიმღერას დაგიწერ, ხო? დავწერ და ჩავწერ. აგ. აჰა. შენ შალვა, რამდენი ხნით ჩამოხვედი მონატრებულ საქართველოში? სულ რაღაც ერთი დღით, ჩემი ძმა, რაღაცა და იცი რა, აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ სპეციალურად გადაცემისთვის ჩამოხვედი და მიხარია, რომ შენც დღეს სიმღერის პრემიერით ხარ და მოგინდა რომ ჩვენ გადაცემაში გაგეჟღერებინა და მადლობა ამისთვის. გაიხარეთ, გაიხარეთ. ეხა მაგ ხარჯებს ჩვენ ვერ გადავიხდით, ამიტომ გიხდი ასე დიდ მადლობას. თქვენ დიდი მადლობა შენ და ციტოვიც და თქვენ გადაცემას, რა თქმა უნდა, ჩვენ რამოდენიმე ათწლეული არის ჩვენ მეგობრობთ და მე პირველად არა ვარ შენთან და ყველა გადაცემა რა თქმა უნდა წარმატებულია და ფატისთან მაქვს ერთი შეკითხვა კიდე. არ მოეშვება ე. რაღაცნაირად გამიჩნდა, გაიგე ეხა მადლობა ღმერთს, ბევრი სიმღერა მაქვს მე წარმატებული და ერთ-ერთი სიმღერაა ამ სიყვარულს შენ სახელს ვარქმევ. იყო ჩვენ მე და სიფრაშვილმა ნინომ ვიმღერეთ ნინოს მოკითხვა, ვიმღერეთ შენთან და ესე იგი ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა, ჩემი კოლეგა რესტორანში რა თქმა უნდა, ესე იგი ნომერ პირველი სიმღერაა, რომელსაც აზაკაზებენ რა, ამ თხოვნით მიდიან და რაღაც ვიღაც შაბაშ აძლევენ, რაღაცა ვიღაცას ნორკას ჩუქნიან, რაღაცა და ფატისთან მაქვს შეკითხვა რა, ეს ძალიან ბევრი მუსიკოსი ამის წინ ვიყავი ჩამოსული ჩიტოვიჩი. ხო და ძალიან ბევრი ვნახე რა, ამ იმიტომ მოგმართე ხო და ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა მეუნება და მლოცავს და თქვენ გაიხარეთ და შენი ჭირი ერთი ვაფშე ვნახე, შენ გენაცვალე რო იმღერე შენ და სიფრაშვილმა ეს სიმღერა რა იყო კი მაგრამ მადლობა, კაი ხო ხარაშო სიმღერამ გაიმარჯვა, ხალხს უყვარს რაღაც, მაგრამ ხო და ბიჭო ერთი სამი თვის უკანო სპალნია ვიყიდეო ჩემთვისო, ორი თვის უკანო კუხნაო, ერთ თვის უკან კაფელი დავაგეო და შენ არაფერი გაიკეთებია ამ სიმღერით სახე. არაფერი არ გამიკეთებია, მოგატყუებ, იმიტომ რომ იყო ეგ შემთხვევაც თავად. გადმომიგზავნა ვიდეო, ჩემი ნამღერი ეს ამ სიყვარულს შენ სახელს ვარქმევ შალვამ და თან მირეკავს და მეთქი არ მითხრას ეხა არა ვიცი არ არის ესეთი, მაგრამ რატო იმღერე სიმღერა არ დაუტერი, არ გავიმეტე და ბოლოს მითხრა რომ მინდა გითხრაო რომ ძალიან ბევრმა შეასრულა ეს სიმღერა ფატი და ნინო სიფრაშვილის შემდეგ შენი ნამღერი ძალიან მომეწონაო და მადლობა თქო. ხო, ისე ეგ უნდა გაითვალისწინო რა ადამიანებმა ხა ვიღაცა რო იმღერებს კარგად და მერე შენ რო შოულობ იმ სიმღერით თუ ნორკის შუბას ჩუქნიან თუ სახელობა ის მოახია იმ ნორკის შუბას. ჩალო, დიდი არაფერი აი ეს რესტორანი უნდა შეიცვალო, ბანტი ვიყიდე. თქვენი სიმღერის შეკვეთებიდან ბანტი ვიყიდე, რომ აქ მოსულიყავი. ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი ბანტია და არ ქვი მორელი. შალვა, გენაცვალე, მთავარი კითხვა რაც მინდა დაგისვა, ერთი ეს გუდი რო წამოიფარო. აჰა. თინეიჯერიდან რამე? სადათა თუ თაშხია ეს. რატო გამოგვაცხადე დათა თუთაშხიას ფორმაში? ეხა პრიჩოსკაც გამიფუჭდება რა. არა, შენ ისე ერთ-ერთი ძალიან ცნობილი თქვენთან დიზაინერია, რომელმაც შემიკერა ეს ლუქი და არ მინდა რომ სახელი და გვარი და როგორც ცოტა რეკლამაში წაგვივა და მერე ეხა მერე აქეთ ფული უნდა მოგთხოვო და შენი ფულის გაცემა მე ვიცი რაც თავი და რამე და რაღაცა. ფულთან მიმართებაში ასე იმას რაცაა გასაყოფი. დანის პირზე უნდა იარო, დანის პირზე უნდა იარო. კი, ჩემო შალვა, გითხარი აბა შენი პრემიერა ვისია? ფატისი რო არ არის ზუსტად. ფატისი არა, ქეთისია ხუთი შვილის. ო, გადასარევი ქეთი. ჩვენ შეგვიქმნა მედაქსურელებს ჩვენი ჰიტი. კი ბატონო, ვიცი. თქვენი რამე რო იყოს რა, ერთმას და მეორემაც რო იცოდეთ რა. თქვენი ხიდი კი არა და ეხა ერთი ორი კაპიკი აქაც თქვენი ხიდიდან აქაც ჩასულა. აი, ქეთი ნიჭიერი ადამიანი მოვიკითხე. პირველი სიმღერა, ქეთს დიდი ხანია ვიცნობ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. და რატომღაც არ გამოგვდიოდა, არ ვიცი არა, ჩემთვის ვერ წერდა რა, ეგრე ჭირთ რა, რომ ვთხოვ რო რაღაცა, წერენ სიმღერას, თვითონ მღერიან მერე და ჩვეულებრივად, ნუ ეგრე ჭირთ ფატი და ნუ ერთ-ერთი სიმღერაა ეს, სხვათა შორის სიმღერა ისე მანახა, თავის ნამღერი გამომიგზავნა და ისე ფანტასტიკურად მღერის ეხა ქეთი, ქეთის მერე სიმღერა იმღერო, ნუ ძალიან მაგარი ნაგლი უნდა იყო, მადლობა ღმერთს არაფერი მჭირს. ხო, და გადავწყვიტე მეც მემღერა რა და პირველი სიმღერაა, რა ვიცი, იმედია რომ კიდე შეძლებს და კიდე რაღაცა. რა ქვია სიმღერას? სული კითხე ვერ გაიგებ. სული კითხე ვერ კი ბატონო. რა კიდა? ძალიან სულად დამახსოვრებელი სიმღერა. არა, როგორ შენ როგორ იმღერებ, ეგ არის თორე უსათაუროც რო იყოს სიმღერა, მაინც გავარდება შენი ნამღერი. კი ბატონო, დავარქმევთ ხალხო. ძალიან მაგარია. ნამღერიც მე მგონი რომ კარგია და მოგეწონებათ რა თქმა უნდა და მთავარია რომ ჩემს მსმენელს მოეწონოს რა. მე ყველაფერს ვაკეთებ ჩემი მსმენელისთვის, მართლა ეგრეა და იმედია რომ ამ სიმღერასაც შეიყვარებენ, ეს სიმღერა უფრო საზაფხულოა. მაგრამ ისე ცივა ეხა თბილისში, რომ მაინც ვიფიქრე, რომ ზაფხულამდე არ გავიტანო, ხო, ზაფხულამდე არ გავიტანო ეს სიმღერა და უფრო სითბო შემოვიტანო ამ ცივ. აი, მაგ შემოტანაზე გამახსენდა, ის თუ ჩამომიტანე რაც ჩემ. ამ დრო ისე ჩქარა გადავწყვიტე, შენთან ჩამოვიდა, არ ჩამომიტანია ვერ. რატო ჩქაროვდი მერე ნელა წამოსულიყავი? სხვა დროს ჩამგვეწერა ხო? და ეშკოლიოტი. ჩქარობდა. ეგონა სიმღერას დავახვედრებდი სტუდიაში. აი ფატი, აი ამდენ აუდიტორიაში ვპირდები, რომ ის რაც შევპირდი პაატას შემდეგ ჩამოსვლაზე აუცილებლად. კარგი, მეც აუცილებლად სიმღერას დაგახვედრებ. კარგით, მოკლედ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემო ფატი, ჩემო ძვირფასო, გამშვენიერებ ამდენ მამაკაცებს სტუდიაში. საქმე მოგეცით, უკვე არ გამოგელევა საქმე, ერთი სიმღერა, ორი სიმღერა, მერე ამასობაში აქედან რო გახვალ ახლა მოიფიქრებს რა. ამ გადაცემის გასვლის მერე დარწმუნებული ვარ კიდე ბევრი დაგირეკავს სამი სიმღერა, ოთხი სიმღერა და ასე. და ძალიან ბევრი სიმღერა მექნება. კი ბატონო, და იმის თქმა მინდოდა ჩემო ძვირფასებო, დიდი მადლობა თქო რომ ამშვენიერებ ამ სტუდიას ამდენ მამაკაცების გარემოცვაში და ჩვენი ძმა და მეგობარი, თქვენთვის საყვარელი მომღერალი, არა მარტო საქართველოში მინდა გითხრათ, მის კონცერტებზე ნამყოფი ვარ, შალვა მორელი, ქეთი ხუციშვილის სიმღერით, რომელსაც ქვია სული კითხე ვერ გაიგებ. სული კითხე ვერ გაიგებ. აი. ნახოთ.